მოგესალმებით, დღეს მართლა ძალიან საინტერესო თემა გვაქვს. ესე იგი, ფულთან ჩვენი დამოკიდებულება. კი ბატონო. და თან არა ისე ზედაპირულად, ბიუჯეტი როგორ დავგეგმოთ და ასე შემდეგ, არამედ უფრო ღრმად. ხო, ემოციურ დონეზე. დიახ, ემოციურ ფსიქოლოგიურ ასპექტებზე, რომლებიც ფურმე ჩვენს ფინანსურ კეთილდღეობას განსაზღვრავს. დავეყრდნობით ლუის ჰაუსისა და ჯეი შეტის საუბარს, ძალიან საინტერესო იყო. ნამდვილად. და ჩვენი მიზანიც ეგ არის, რომ ამ საუბრიდან გამოვხოთ ის მთავარი, რაც შეიძლება თქვენს დაგეხმაროთ. რომ დაინახოთ, როგორ შეიძლება თქვენი შინაგანი სამყარო, აზრები, გრძნობები. ხო, აზრები, გრძნობები, რწმენები, ის, რაც ღრმად გვაქვს გამჯდარი, როგორ აისახება მერე პირდაპირ საფულეზე. ანუ ეს რაღაც ფინანსური ინვენტარიზაციაა შინაგანად. ძალიან კარგია. მოდით დავიწყოთ მაშინ პირველი ნაბიჯით, რასაც ორივე ჰაუსიც და შეტიც ხას უსვავს, ცნობიერება. კი, აბსოლუტურად. ანუ დააკვირდით საკუთარ თავს, რას გრძნობთ, როცა ფულს იღებთ, ან პირიქით, როცა ხარჯავთ, თუნდაც გადასახადებს იხდით. რა გემართებათ შიგნით? შფოთვა, სიმძიმე. ხო, დანაშაულის გრძნობა ხომ არა, თუ პირიქით, სიმშვიდეა, სიუხვე, სიმსუბუქე. ხაუსი კარგ კითხვას სვავს, სუნთქვას თუ აკვირდებითო, ხომ არ გიხშირდებათ, სხეული ხომ არ გეჭიმებათ. მართელია. ეს ფიზიკური რეაქციებით კი ძალიან ბევრს ამბობს. ნამდვილად. და ეს შეგრძნებები უმეტეს შემთხვევაში ისე ჰაერიდან არ მოდის, ხო? ეს არის თქვენი ფულის ისტორია, რასაც ეძახიან. ფულის ისტორია საინტერესოდ ჟღერს რას ნიშნავს ეგ? ანუ ეს არის, ესე იგი, ერთგვარი სცენარი, ჩვენი ქვეცნობიერი სცენარი და ემოციური ანაბეჭდი, რომელიც ფულთან დაკავშირებით გვაქვს ჩამოყალიბებული. ხშირად ბავშვობიდან მოდის. ანუ ისტორიები, ფრაზები რაც გვესმოდა. კი, მშობლების დამოკიდებულება ფინანსებისადმი, ოჯახში როგორი მდგომარეობა იყო. ეს ყველაფერი წერს ამ სცენარს. მაგალითად ის კლასიკური ფრაზები, ფული ხეზე არ იზრდება, ან მდიდრები პატიოსნად ვერ შეულობენ, ეგეთი რაღაცეები. დიახ, ზუსტად ეგეთი რაღაცეები. ჰაუსი იხსენებს როგორ გრძნობდა მუდმივად, რომ სხვებთან შედარებით თითქოს ნაკლები იყო ფინანსურად. რაღაც აკლდა სულ. შეიტი კიდე ყვება, რომ მის ოჯახში მყარად ჯეროდათ, რომ სიმდიდრე აუცილებლად რაღაც ცუდთან იყო კავშირში. არაეთიკურთან, სხვების გამოყენებასთან. გასაგებია. ამიტომ თავარი კითხვა ალბათ თქვენთვისაც ეს არის. რა არის თქვენი პირადი ფულის ისტორია? რა ფრაზები, რა განცდები გახსენდებათ პირველი ბავშვობიდან ფულთან დაკავშირებით? ამის გაცნობიერება არის პირველი უმნიშვნელოვანესი ნაბიჯი. კი ბატონო. და ეს მივყავართ შემდეგ ძალიან მნიშვნელოვან პუნქტამდე, რაზეც საუბრობენ. განსხვავება ფინანსურ და ემოციურ თავისუფლებას შორის. აჰა. იმიტომ რომ ბევრი ადამიანი ხო შოულობს ფულს, შეიძლება კარგათაც, მაგრამ მაინც მუდმივ სტრესშია. სულ იმას ფიქრობს, ვაიმე არ მეყოფა, ვაიმე რა მეშველება თუ დავკარგავ ამ ფულს. ხო, ან ვალები, ან რაღაც შიში. კი, და თან ოცნებებიც აქვთ, მაგრამ ეს შიში თითქოს პარალიზებას უკეთებს. ბევრისთვის იქნება ნაცნობი შეგრძნება ალბათ. ნამდვილად. და აქ ჰაუსის მაგალითი არის ძალიან საინტერესო. იხსენებს პერიოდს, როცა ბანკში უკვე $1,000,000 ედო. მილიონი. ხო, მაგრამ რეალურად მეგობრების დივანზე ეძინა და მგზავრობისას ეძებდა ყველაზე იაფ ბილეთებს. რატო? იმიტომ რომ პანიკურად ეშინოდა ამ ფულის დაკარგვის. და თვითონ ამბობს, ფინანსურად თავისუფალი ვიყავი, კი ბატონო, მაგრამ ემოციურად ვიყავი გალიაში გამომწყდეული. ვაუ. ეს არის მთავარი განსხვავება. შეიძლება ფული გქონდეს, მაგრამ შინაგანად იყოს სულ შიში დაძაბულობაში. ეგ არ არის ნამდვილი თავისუფლება. გასაგებია. ანუ მთავარი ყოფილა არა მარტო ანგარიშზე ნულიების რაოდენობა, არამედ შინაგანი მდგომარეობა. მაგრამ აქ მოდის ყველაზე რთული კითხვა, რაც საუბარშიც დაისვა. აბა. როგორ უნდა იგრძნო თავი უხვად, როცა რეალურად ფული, ძლივს გყოფნის შემდეგ ხელფასამდე, ან როცა ვალები გაქვს. ეს ცოტა ისეთი. თითქოს საკუთარი თავის მოტყუება ხო არ გამოდის. ხო, მესმის. მართლა პარადოქსულად ჟღერს თავიდან. მაგრამ ჰაუსი და შეტი გვთავაზობენ საინტერესო პერსპექტივას. გადაიტანეთ ფოკუსი, იმ უმწეობის განცდიდან იმაზე, თუ რით შეგიძლია იყოს სხვებისთვის სასარგებლო. ანუ აქ შემოდის გულუხობოს აზროვნება.
და ეს არ ნიშნავს მაინც და მაინც რომ ფული უნდა გასცე, როცა არ გაქვს. გულუხობა შეიძლება გამოიხატოს შენი დროით, შენი ენერგიით, ცოდნით, იდეებით, თუნდაც უბრალოდ ყურადღებით. ანუ იმის მაგივრად იფიქრო, რა ცოტა მაქვს, იფიქრო, რა შემიძლია გავცე. ცოტა უცნაურად ხო არ ჟღერს მაინც თავიდან. შეიძლება, მაგრამ მაგალითები გვეხმარება დავინახოთ, როგორ მუშაობს ეს. შეტი იხსენებს, როგორ დაიწყო NASDAQ-ის პირდაპირ ეთერში ინტერვიუების ჩაწერა ცნობილი ხალხისგან, სრულიად უფასოდ. უფასოდ. NASDAQ-ზე? ხო, ფული არ ქონდა, მაგრამ ქონდა დრო, ენერგია და იდეა. ამით მან შექმნა ღირებულება. დაამყარა კონტაქტები და ამან მერე მოუტანა ფინანსური შესაძლებლობებიც. House-იც იგივე ყובה LinkedIn-ის პროფილებზე. ხო, მახსოვს. თავიდან უფასოდ ეხმარებოდა ხალხს, უბრალოდ რომ ღირებულება შეექმნა და ურთიერთობები დაემყარებინა. კიდევ ის მიმტანის ისტორიაც იყო საინტერესო, ძალიან პრესტიჟულ რესტორანში რო შესთავაზეს სამსახური. ხო, ეგეც მაგარია. არა, იმიტომ რომ რაღაც განსაკუთრებული გამოცდილება ჰქონდა ან დიპლომი, არამედ უბრალოდ მისი პოზიტიური ენერგიის გამო, ენთუზიაზმის, სტუმრებისადმი განსაკუთრებული ყურადღების გამო. თითქოს მისი ეს დამოკიდებულება იყო მთავარი კვალიფიკაცია. ის მაგალითი, გარი ვეინერჩაკთან რომ მივიდა და უთხრა უფასოდ დაკიმონტაჟებ ვიდეოებსო. ხო. და დღეს უკვე წლებია მაგის გუნდშია და მსოფლიოს მოგზაურობს მასთან ერთად. ეს ყველაფერი იწყება იმ აზრიდან, როგორ შემიძლია დავეხმარო და არა იქიდან, რომ მე არაფერი მაქვს. ანუ შენი ენთუზიაზმი, ძმობის მოყვარეობა, პოზიტიური განწყობა, ესეც კაპიტალია, ხო? კი, ერთგვარი ვალუტაა, როგორც ამბობენ. House-ი ამბობს, რომ ახალგაზრდობაში, როცა უფულოდ იყო, სწორედ მისი ეს თვისებები იზიდავდა უფროს წარმატებულ ადამიანებს, ვისაც შეიძლება ფული ქონდა, მაგრამ ეს დრაივი აკლდათ. ეს ენერგია თავისთავად ხდება შესაძლებლობების მაგნიტი. ეს ყველაფერი პირდაპირ კავშირშია ჩვენს რწმენებთან, არა? საუბრიდან აშკარად ჩანდა, რამდენად დიდი ძალა აქვს იმას, თუ რეალურად რა გვწამს ფულზე. აბსოლუტურად. House-ი პირდაპირ ამბობს საკვანძო ფრაზას, რწმენები განაპირობებენ ქცევებს. ხო. და შათის მაგალითი ამის ბრწყინვალე ილუსტრაციაა. იმის გამო, რომ ბავშვობიდან ქონდა ჩანერგილი, რომ ფული შოვნა რაღაცნაირად ცუდია, ან მდიდარი ხალხი არაკეთილსინდისიერია. მას უწირდა საკუთარი კონტენტის მონეტიზაცია. კი, წლების განმავლობაში. მილიონობით ნახვა ჰქონდა, მაგრამ უჭირდა ამაში ფულის აღება. იმიტომ რომ ქვეცნობიერად სჯეროდა, რომ თუ გამდიდრდებოდა, ესე იგი ცუდი გახდებოდა. ამ რწმენის ტყვეობაში იყო ფაქტობრივად. წარმოუდგენელია, როგორ შეიძლება ასეთმა შინაგანმა რწმენამ რეალურად დაგბლოკოს ფინანსურად. და ეს მხოლოდ ნეგატიურ რწმენებს არ ეხება, ხო? იმაზეც საუბრობდნენ, რომ ფულისადმი პატივისცემის გამოხატვა მნიშვნელოვანი. ეს ცოტა უჩვეულოდ არ ჟღერს, ფულს პატივი ვცეთ. როგორ? კი, ეგეც საინტერესო ასპექტია. ახსენებენ ტენ ხონდას იაპონელ ავტორს. ის ასწავლის, რომ მადლობა უთხრა ფულს, როცა იღებ და როცა გასცემ. მადლობა ფულს. ხო, თითქოს ის ცოცხალი ენერგია იყოს, რომელიც შენთან მოდის და მიდის. შეც იზიარებს მსგავს პრაქტიკას თავისი ინდური ტრადიციიდან, ქუჩაში ნაპოვნი ხურდა ფულის, თუნდაც ერთ თეთრის, აღება და მისდამი პატივისცემის გამოხატვა. ლაქშმის, სიმდიდრის ქალღმერთის პატივისცემის ნიშნად, ხო? დიახ, ანუ ამით აჩვენებ, რომ აფასებ ფულს, თუმდაც სულ მცირე რაოდენობას და არ უგულებელყოფ მას. და House-ის ის სავარჯიშო კითხვაც ძალიან ძლიერი იყო. წარმოიდგინეთ ფული, რომ ადამიანი იყოს და თქვენს წვეულებაზე მოვიდეს. როგორ შეხვდებობით? ეგ მართლა მაგარი კითხვაა. გულწრფელად, პირველი რეაქცია რა იქნებოდა? გაიქცეოდით, თვალს აარიდებდით, ზურგს უკან იჭორავებდით, თუ პირიქით მიიპატიჟებდით, პატივისცემით მოეპყრობოდით, როგორც ძვირფას სტუმარს. ეს მართლა საინტერესო თვითშემოწმება. დაფიქრდით თქვენს გულწრფელ პასუხზე. House-მა ის კითხვა დაუსვა ახლობელს და პასუხი იყო შოკის მომგვრეველი, რაღაც ასეთი. ბარში გავიქცეოდი დასალევად, თვალს ავარიდებდი, ზურგს უკან ვილაპარაკებდი, ზემოდან დავხედავდი, მაგრამ მერე გამოვიყენებდი, როცა დამჭირდებოდა და ბოლოს დავაიგნორებდი. უიმე. ხო, და წარმოიდგინეთ, ფული რომ მართლა ადამიანი იყოს მოუნდებოდა ასეთ ადამიანთან დარჩენა ან საერთოდ ურთიერთობა. ალბათ არა. ლოგიკურია.
ეს მართლა დამაფიქრებელია. თუ ჩვენი შინაგანი დამოკიდებულება ასეთია, მერე გასაკვირი აღარ არის, რატომ გვეთცევა ფული ან რატომ გვიჭირს მისი მოზიდვა და შენარჩუნება. ზუსტად. ენერგეტიკულ დონეზე უბრალოდ არ მუშაობს. სწორედ ამიტომ ეს შინაგანი მუშაობა, ცნობიერება, ფულის ისტორიის გააზრება, რწმენების შეცვლა, პატივისცემის კულტივირება, ეს ხდება საფუძველი მერე ფინანსური რეალობის შესაცვლელად. კი ბატონო. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი განსხვავება გააკეთეს საუბარში, რაც ბევრს ერევა ხოლმე. ფულის იოლად შოვნა და იოლი ფული. ხო, make money easy და easy money. ერთი შეხედვით გაავს, მაგრამ რადიკალურად განსხვავდება თურმე. აბა, რა განსხვავება? ესე იგი, იოლი ფული, easy money. ეს არის ის, რასაც ბევრი ეძებს. სწრაფი გამდიდრების სხემები, ლატარია, რაღაც ჯადოსნური ღილაკი. ხო, ერთი დღეში გამდიდრება. კი. და ჰაუსი აფრთხილებს, რომ ამის დევნას თითქმის ყოველთვის მივყავართ ფულის დაკარგვამდე. თვითონაც აღიარებს, რომ ბევრჯერ დაუკარგავს ფული ასეთი მცდელობებით, განსაკუთრებით მაშინ, როცა ცოტა ქონდა. მისი თქმით, როცა ცოტა ფული გაქვს, ყველაზე საიმედო იოლი ფულის სტრატეგია პარადოქსულად არ არსებობს. აბა, რა არის მაშინ ფულის იოლად შოვნა, make money easy? შენი სწორი აზროვნების, შინაგანი მდგომარეობის და შესაძლოა აი იმ გულუხობის პრაქტიკის წყალობით ფულის შოვნის პროცესი ხდება ნაკლებად სტრესული, ნაკლებად ძალისხმევითი, უფრო ბუნებრივი და სასიამოვნოც კი. თითქოს ფული იოლად მოდის, მაგრამ ეს სიმარტივე არის შედეგი შინაგანი და გარეგანი მუშაობის და არა რაღაც შემთხვევითობის ან ხრიკის. ანუ ეს არ არის რაღაც გამდიდრების საიდუმლო, არამედ პროცესის გამარტივება საკუთარი თავის განვითარებით. ზუსტად. და როცა ფული ცოტა გაქვს, ჰაუსი და შეტი ამბობენ, რომ საუკეთესო ინვესტიცია არის საკუთარ თავში ჩადება. ახალი უნარების სწავლა, გამბედაობის და თავდაჯერებულობის განვითარება. გამბედაობა. ხო. ჰაუსი ამბობს, როცა ფული არ მქონდაო, მთავარი რაც მჭირდებოდა იყო გამბედაობა. რომ მეთხოვა დახმარება, მესწავლა ახალი რამ და გამომეყენებინა ის, რაც უკვე ვიცედი. და ეს ბოლო პუნქტიც ძალიან მნიშვნელოვანია. გამოიყენო ის უნარები, რომლებიც ახლა გაქვს. თუნდაც ეს არ იყოს შენი ოცნების სამსახური, იმისთვის რომ ფინანსური ბაზა შეიქმნა. კი, კი. როგორც ისინი აკეთებდნენ, ჰაუსი LinkedIn-ზე ეხმარებოდა ხალხს, შეტი კონსულტაციებს ატარებდა, ვიდეოებს ამონტაჟებდა სხვებისთვის. ხო, ეს იყო დროებითი სეზონური სამუშაოები, რამაც მოუტანა ფული, სანამ თავარ პროექტებს დაიწყებდნენ. შეტი ძალიან კარგად აღწერს ამ მომენტს. აბა? როცა გააცნობიერა, რომ კომპანიის გაკოტრებამდე სულ 4 თვე რჩედოდა, პანიკის ნაცვლად, მაშინვე ათასობით ადამიანს მისწერა იმ კონკრეტული უნარებით, რაც ჰქონდა. ვიდეოს მონტაჟი, სოციალური მედიის მართვა, სტრატეგიული კონსულტაცია. ანუ რაც იცოდა იმ მომენტში. ხო, ეს არ იყო მისი მთავარი ვნება, მაგრამ ეს იყო ის, რაც იმ მომენტში შეეძლო და იცოდა. და ამან მისცა ის ფინანსური რესურსი, რომელიც მერე თავის საყვარელ საქმეში პოდკასტის დაწყებაში ჩადო. გასაგებია. ასე რომ ფულის იოლად შოვნა შესაძლებელია კი, მაგრამ ეს მოდის შრომის, უნარების, სწორი დამოკიდებულების და ზოგჯერ დროებითი არც ისე საყვარელი საქმის კეთების შედეგად და არა რაღაც იღბლიანი შემთხვევითობით. ეს ყველაფერი გვაბრუნებს ისევ იმაზრთან, რომ ნამდვილი სიმდიდრე მხოლოდ ფულში არ არის, ხო? ჰაუსი და შეთი ხაზს უსვამენ, რომ ბევრი ძალიან მდიდარი ადამიანიც კი უბედურია. კი, რადგან ემოციურად არ არიან თავისუფლები. ხო. ჰაუსი საკმაოდ მძიმე ისტორიას იხსენებს თავისი საცხოვრებელი კორპუსიდან, სადაც ბევრი მილიონერი და ცნობილი ადამიანი ცხოვრობდა. ერთ-ერთმა მულტიმილიონერმა მეზობელმა სიცოცხლე თვითმკვლელობით დაასრულა. ღმერთო ჩემო. ხო, და ეს ტრაგიკული შემთხვევა კიდევ ერთხელ აჩვენებს, რომ ფული თავისთავად არ არის ბედნიერების გარანტი. თუ შინაგანად არ ხარ ჯანმრთელად, თუ არ გაქვს ჯანსაღი ურთიერთობა საკუთარ თავთან და მერე ფულთან, მაშინ გარეგანი სიმდიდრე შინაგან სიცარიელეს ვერ ავსებს. მაშასე, თუ შევაჯამებთ ამ მართლა საინტერესო საუბრის მთავარ გზავნილებს თქვენთვის, მსმენელისთვის. ნამდვილი ფინანსური კეთილდღეობა იწყება შიგნიდან. აბსოლუტურად. ეს არის ემოციური თავისუფლება, ფულთან ჯანსაღი, პატივისცემით სავსე ურთიერთობა და სიუხვის განცდა, რომელიც შეიძლება გქონდეთ მიუხედავად იმისა, თუ რა თანხა წერია თქვენს ანგალიშზე ამჟამად. ფული არის ინსტრუმენტი და ენერგია და არა თვითმიზანი ან ბედნიერების საზომი. კი ბატონო.
და ამ შინაგანი ტრანსფორმაციის პროცესი იწყება ცნობიერებით. იმის გააზრებით თუ რას გრძნობთ და ფიქრობთ ფულზე სინამდვილეში. მერე გრძელდება ფულის ისტორიის გაცნობიერებით. ხო, და იმ შემზღუდველი რწმენების თანდათანობით შეცვლით. და პრაქტიკულ დონეზე გულუხობისა და მადლიერების პატარა-პატარა ქმედებებით ყოველდღიურ ცხოვრებაში. ეს ნამდვილად სცილდება ჩვეულებრივ ფინანსურ რჩევებს და უფრო ღრმა პიროვნულ ზრდას ეხება მგონი. ნამდვილად. და აი დასასრულს მინდა დაგტოვოთ ერთი პრაქტიკული აზრი, რომელიც ამ საუბრიდან მოდის. დაფიქრდით, რა არის ერთი კონკრეტული, თუნდაც ძალიან პატარა ნაბიჯი, რომლის გადადგმაც შეგიძლიათ აი ამ კვირაში გულუხობის ან მადლიერების პრინციპზე დაყრდნობით. თუნდაც ფულს არ ეხებოდეს პირდაპირ, ხო, თუნდაც პირდაპირ ფულს არ ეხებოდეს. რა ვალუტის, თქვენი დროის, ყურადღების, ცოდნის, სიკეთის, თუნდაც ღიმილის შეთავაზება შეგიძლიათ თავისუფლად სხვებისთვის ან თუნდაც საკუთარი თავისთვის. რათა ენერგია სიმწირიდან სიუხვისკენ მიმართოთ, ხო? ზუსტად, რათა თქვენი ენერგია სიმწირის შეგრძნებიდან სიუხვისკენ მიმართოთ. თუნდაც ეს იყოს მადლობის თქმა იმ ფულისთვის, რომელიც გაქვთ, ან ქუჩაში ნაპოვნი ხურდის პატივისცემით აღება, ან უბრალოდ ვიმესთვის 5 წუთის დათმობა დახმარების მიზნით. რა იქნება თქვენი ერთი პატარა შეგნებული ნაბიჯი ამ კვირაში?